მზიანი განწყობით მოგესალმებით. მაქვს მოხარშული ჭარხალი, ასევე მაქვს მოხარშული კვერცხი და გვჭირდება ახლა ჯამი, სახეხი ინსტრუმენტი და გავხეხოთ ახლა ჭარხალი. ჭარხალი მზად არის. ახლა დავუმატოთ წითელი ხახვი. ჩავალ დაბლა, დავწიწკნი ცოტა ქინძს, დაჭრილი ქინძი, მარილი, ცოტა წიწაკაც. ახლა კარგად მივურიოთ, მოვურიოთ და დავუმატოთ ერთი-ორი კოვზი ბერძნული იოგურტი. შეიძლება არაჟნის დამატებაც. სალათი მზად არის, ახლა სერვირების დროა. აი ესე ლამაზად დავაწყოთ თეფშზე. ზემოდან შემოვაწყოთ მოხარშული კვერცხები. და ჩვენი ლამაზი სალათიც მზად არის. ნახეთ რა ლამაზია. ხო, ზემოდან ცოტა ახლა ქინძს კიდევ მოვაღრი და ეგ არის. აი ასე ლამაზად და გემრიელად გავხდეთ. ცოტა წონასაც ხომ უნდა მივხედოთ. მინდა გითხრათ, რომ ძალიან გემრიელი სალათია, ძალიან მარტივი, მაგრამ გემრიელი და ჯანსაღიც არის. ხო და გემშვიდობებით მზიანი განწყობით.